18 აპრილის დღის რიცხვია 340,000, რადგან სწორედ ამდენი მილიონერი ცხოვრობს ნიუ-იორკში, რომელიც საინვესტიციო კომპანია Handley & Partners-მა გასული წლის ყველაზე მდიდარ ქალაქად დაასახელა. ნიუ-იორკთან ერთად მილიარდერების რაოდენობით გამორჩეული ქალაქების ხუთეულში ტოკიოს, სან-ფრანცისკოს, ყურეს, ლონდონსა და სინგაპურს ხვდებით. ათეულის სხვა ქვეყნებს შორის ლოს-ანჯელეს, ჰონგ-კონგს, პეკინს, შანხაისა და სიდნეისაც ხვდებით. ამ რეიტინგში ნიუ-იორკის პირველობა უცნაური სულაც არ არის, თუ გეტყვით, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების უდიდეს ქალაქში მილიონერების რაოდენობა 40%-ით გაიზარდა. თუმცა მილიონერებთან ერთად ნიუ-იორკი მსოფლიოში 100 მილიონერების რაოდენობითაც ლიდერობს. სულ მცირე 100 მილიონის დოლარის ქონება 724 ნიუ-იორკელი ფლობს. ნიუ-იორკისგან განსხვავებული ქალაქი ლიდერობს მილიარდერების შემთხვევაში, მაგრამ ერთპიროვნული ლიდერი აქაც ამერიკაა. მილიარდერების რიცხვით პირველ ადგილზე 63 მილიარდერით სან-ფრანცისკოს ყურეს ხვდებით, რომელსაც მეორე ადგილზე ცხადია კვლავ ნიუ-იორკი მოსდევს, სადაც 58 მილიარდერი ცხოვრობს. საერთო ჯამში მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების 50-ეულში 10 ამერიკული, 5 ჩინური და 4 ავსტრალიური ქალაქი მოხვდა. სიაში მოხვდა მოსკოვიც, მაგრამ სხვა დიდი ქალაქებისგან განსხვავებით რუსეთის დედაქალაქში მილიონერების რაოდენობა ბოლო 10 წლის განმავლობაში თითქმის განახლდა. ამ მაჩვენებლით მოსკოვს შეერთეს მსოფლიოში ყველაზე ცუდი მაჩვენებელი აქვს. რეგიონის ქვეყნებიდან მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ქალაქების სიაში სტამბოლიც მოხვდა, სადაც 16300 მილიონერი, 62100 მილიონერი და 10 მილიარდერი ცხოვრობს. ისე კი თუ ამერიკასთან ერთად მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ჩინეთის დომინანტური პოზიციაც, რომელიც განსხვავებით მილიონერების რაოდენობის ზრდაში აისახება. გასული 10 წლის განმავლობაში მილიონერების რაოდენობა ორ ჩინულ ქალაქში, ჰანჟოუსა და შანჟენგში გაორმაგდა. თუმცა აქვე უნდა ვთქვა ისიც, რომ ზრდის მსგავსი მაჩვენებელი სამ ამერიკულ ქალაქსაც აქვს, მათ შორის ოსტინს, ვესტ პამ ბიჩსა და სკოტსდეილს. ამასთან ძალიან საინტერესო მონაცემები მოდის აფრიკიდან. თუ ნიგერიის და სამხრეთ აფრიკის სიმდიდრე მსოფლიოში არავის უკვირს, მეტად საინტერესო არის ნამიბიის შემთხვევა, რომელიც მსოფლიოს უმდიდრესი ქალაქების ხუთეულში სამი ქალაქით არის წარმოდგენილი, სადაც ჯამში 1700 მილიონერი ცხოვრობს. მსგავსი მდგომარეობაა ტანზანიის დედაქალაქ დარ-ელ-სალამში, სადაც 1400 მილიონერი ცხოვრობს, 4 100 მილიონერი და 1 მილიარდერი.